ნოემბერთან დაკავშირებით ყველა გზები გადაკეტილია. გარდაბნიდან გასვლა შეუძლებელია. პრაქტიკულად გადაკეტილია ყველა გზა. ბავშვები მარტოები მყავთ სახლში კაცო. ბა! გადა! მე გადავალ ბავშვებთან. Можем проехать сюда? А? გავალ ბავშვებთან. А как нам пересечь? А сейчас метель пересечь. Хотя бы на дороге нельзя выехать, можно, а? То есть никуда дороги нету, все дороги закрыты. Спасибо. Все, поехали. Все. გამოუშვებენ? კი, მივდივარ ნავთობსადენზე რა საერთოდ, ხო და რო არ მივიდე გამორიცხულია, ხო და რანაირად მოვიცი რო წავიდე. აი ეხლა გაიხსენება მალე მარათონი არის რა, გარბენი. ახლა მომცადა რა ჩემი სად? აბა არ არის უკვე. ცოტა გარბენი. დამთავრდა. პრობლემაში ვარ ძალიან. მე იმაზე მივდივარ, ნავთობსადენზე მივდივარ, ხო. ხო და მაგიტო ორი მანქანაზე გავიდით და მაგიტო. სად არის მარათონი? კაცშვილი არ არის. იმით ვარ, შიდით ვარ, პროსტა აქ ის არის რა. ვერ გადავალ, ესე ვერ გადავალ ვერანაირად. აი ეს მანქანები რომ მივიდეთ, აქედან გადავიდეთ. Не, тебя не снимают. აქეთი მოძრავი აქ. რა ვიცი, ნავთობსადენზე მივდივარ, რა, ისეთი არა, არ გაიხსენე. არა და გადავალ ისე რა. თავის მე. და ეს მანქანაც მომყვება და ისიც წამოვა რა. თუ მერა ვერ გავა. აი ესე წავალთ რა. თუ ესე ვერ გავხარ, ტუნა იქითაც აი ესე გადავალ ძმაო ჯიპით და ესე გადავალ რა. აი ესე გადი და გახვალ. იქ იამაა რა. მოიცა, კი მე ვერ გადავალ. ყველა ცენტრალური გზა არის გადაკეტილი. ჩვენ ამიტომ გვიწევს ტყეებზე და ცუდ გზაზე სიარული. შეუძლებელია ქალაქიდან გამოსვლა..